ოჯახში ძალადობის გახშირებული ფაქტების ფონზე ისმის კითხვა, როგორ დავიცვათ თავი პოტენციური მოძალადისგან, რა იციან მოქალაქეებმა საკუთარი უფლებების შესახებ და ვის უნდა მიმართოს ძალადობის მსხვერპლმა. როგორია აღნიშნულ თემაზე იურისტების და ფსიქოლოგების მოსაზრება და რას აკეთებს სახელმწიფო პრობლემის პრევენციის მიზნით, ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყვებთ. Როგორ უნდა დავიცვათ თავი პოტენციური მოძალადისგან? ეს კითხვა დიას გადამღებმა ჯგუფმა გორის ქუჩებში მოქალაქეებს დაუსვა. შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობას კითხვაზე პასუხი არ აქვს. ნაწილი კი ამბობს, რომ მსხვერპლმა აღნიშნული შემთხვევაში უმჯობესია სამართალ დამცველებს მიმართოს. ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც არის ძალადობის მსხვერპლი, არ უნდა გაჩუნდეს და უნდა მიმართოს შესაბამის ზომებს. ანუ ზოგადად არ მიემხრობი არანაირ ძალადობას და რა ვიცი, ასე შემთხვევაში ჯობია სანამ ფატალურ შედეგებამდე დამთავრდება ეს ყველაფერი, მიმართოს შესაბამის ორგანოებს. არსებობს ამბური დაწესებულება ისეთი, სადაც შეგიძლია მიხვიდეს და მოგისმინონ. აი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გახდება ძალადობის მსხვერპლი, მას შეუძლია მარტივად მიმართოს საჩვეულებრივ დაწესებულებას, მას 12-ში დარეკოს, გამოიძახოს პოლიცია და მოხდება შესაბამისი რეაგირება. ალბათ ახლობლებს უნდა მიმართოს ან შესაბამის სამსახურს უნდა მიმართოს. ჩემი არის ზედმეტება ამის შესაძლებლად. მე ჩემ მეუღლეს, მე ჩემით არავ შემარა. საჭირო თვითონ შეიძლება შემოვარყა. მაგრამ რა ძალადობა უნდა? პოტენციური მოძალადისგან თავის დასაცავად რეკომენდაციებს გასცემს ფსიქოლოგი ელზა პანკრატოვა. იგი მიიჩნევს, რომ პრობლემამ, რომელმაც ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით თავი იჩინა, ადვილად მართვადი არ არის. პანკრატოვას აზრით, მსგავსი ფაქტების არსებობის შემთხვევაში მსხვერპლმა აუცილებელია ისეთ სამსახურს მიმართოს, საიდანაც მომხდარზე რეაგირება მალევე მოჰყვება. პირველ რიგში უნდა ითხოვოს დახმარება და შემდეგ უკვე იმის გაცნობიერება, რომ ძალიან ხშირად არ უნდა თხოვმე გააცნობიერონ, რომ ისინი არიან მსხვერპლები. პრობლემასთან პირისპირ შეხება მტკივნეულია და იმდენად შეჩვეული არიან ამ მდგომარეობას, რომ კომფორტის ზონიდან გამოსვლა უჭირთ. და შემდგომი გამოსვლა ამ კომფორტის ზონიდან ხდება ეტაპობრივად. ოჯახში ძალადობის სტატისტიკის შემცირებასთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრებები აქვთ უფლება დამცველებს. მათი ნაწილი არსებულ გამოწვევებთან მიმართებაში საკანონმდებლო აქტების გადახედვას და დახვეწას ითხოვს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ დღეს მოქმედ კანონმდებლობაში ცვლილებებია საჭირო, რათა მსხვერპლი კიდევ უფრო დაცული იყოს. ბებიაშვილი ძალადობის შემთხვევების მზარდ სტატისტიკაზე საუბრობს. აუცილებელია საკანონმდებლო სიახლეების შემოტანა და ცვლილება არსებულ კანონმდებლობაში იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რაც დღეს ჩვენ ვხედავთ უკანასკნელ პერიოდში. განსაკუთრებით შიდაქართლი რატომღაც გამოირჩევა ასეთი ძალადობის ფაქტებით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სამოქალაქო სექტორის და არამარტო ჩვენი, არამედ ზოგადად სახელმწიფოს ყველა ინსტიტუტის მონაწილეობა ცნობიერების ამაღლებაში იმისათვის, რომ რაც შეიძლება მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ძალადობის განხორციელების შესაძლებლობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს ოჯახში გახშირებული ძალადობის ფაქტები არ უკვირს. ანა ფაჩუაშვილი განმარტავს, რომ აღნიშნულ სტატისტიკას როგორც უარყოფითი, ისე დადებითი მხარეები აქვს. ფაჩუაშვილის განცხადებით სამინისტრო მომხდარზე რეაგირებას დაუყოვნებლივ ახდენს და მათ მიმართ საზოგადოების მხრიდან დობის ფაქტორი გაიზარდა. ერთ-ერთი ქმედითი მექანიზმი, რითაც სახელმწიფო მსხვერპლებს იცავს, მოძალადისთვის შემაკავებელი ორდერის გამოცემა. საზოგადოების ჩართულობა ამ ეტაპზე მაინც შეგვიძლია შევაფასოთ როგორც ნაკლები. საზოგადოება ჯერ კიდევ მიიჩნევს, რომ ოჯახში ძალადობა მაინც არის რაღაც შინაური საქმე, არის კონკრეტულ ორ პირს შორის რაღაც კერძო კონფლიქტი და დავა და მასში ჩარევა არ შეიძლება. და აი ამ არ ჩარევას მიუყვართ ხოლმე ფატალურ შედეგებამდე, ვინაიდან საზოგადოების თითოეული წევრის დახმარება ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი. შესაძლოა მსხვერპლს არ ქონდეს იმდენი გამბედაობა, რომ მიმართოს ამათადამცა უწყობას დახმარებისთვის, მაგრამ ამის გამბედაობა შეიძლება ქონდეს საზოგადოების რომელიმე წევრს. ოჯახში ძალადობის პრევენციის მიზნით, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა განაცხადა, ახალი მექანიზმები უკვე დანერგილია. გამკაცრებულია კანონი და საჭიროების შემთხვევაში კიდევ უფრო დაიხვეწება. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის განმავლობაში შიდა ქართლში ორი ქალი მოკლეს, ერთი კი დაჭრეს.